მე ვარ ანა რთუნიანი, მუშაობდი და ამჟამადაც მუშაობ ქალთა უფლებების მიმართულებით, კერძოდ წერ ბლოგებს როგორც ქართულ, ასევე სომხურ ენებზე, ქალთა უფლებების, გენდერულ თანასწორობის, ოჯახში ძალადობის და ზოგადად ძალადობის სხვადასხვა ფორმების შესახებ. უამრავი გამოწვევები არსებობს. პირველ რიგში ყველაზე მწვავე ეს არის ფემიციდი, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ არც თუ ისე ცოტა ფემიციდის შემთხვევები არსებობს ჩვენ სახელმწიფოში, აგრეთვე არსებობს ოჯახში და ქალთა მიმართ ძალადობა, რომელიც ინტენსიურად ხდება, სამწუხაროდ აღნიშნულ დანაშაულს ახასიათებს ფარულობა და ხშირ შემთხვევაში არ ხდება მსგავსი ტიპის დანაშაულის გამოაშკარავება სხვადასხვა მიზეზების გამო, სირცხვილის, შიშის, სტერეოტიპების, აგრეთვე იმის გამო, რომ ხშირად მსხვერპლი ფინანსურად არის დამოკიდებული მოძალადეზე და გარდა ამისა არსებობს ისეთი შემთხვევებიც, როდესაც მსხვერპლს გააჩნია ემოციური კავშირი და სიყვარულის გრძნობა მოძალადის მიმართ. ამ შემთხვევაში არ ხდება ამ დანაშაულის გამოაშკარავება და როდესაც ხდება, მაინც ამ შემთხვევაში ისე მსხვერპლი ზარალდება, რადგან ეს არის ტაბუდადებული თემა, საზოგადოება ხშირად მოძალადეს იცავს. ოჯახში ძალადობის დროს არამხოლოდ უშუალოდ მსხვერპლი ზარალდება, არამედ ოჯახის დანარჩენი წევრები, რადგან ისინიც განიცდიან ფსიქოლოგიურ და ემოციურ ზიანს. და ხშირ შემთხვევაში უფრო მეტად სავალალო არის ამასეთი დანაშაულის შედეგები არასრულწლოვანი ბავშვებისთვის. გამბედაობის საკითხი არის ყველაზე მთავარი. ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს პრობლემები ასე თუ ისე გვაქვს მოწესრიგებული საკანონმდებლო დონეზე, ასევე ამ მექანიზმებთან ერთად, რაც უკვე აღნიშნე, არსებობს ასევე თავშესაფრები, სადაც შეუძლიათ რომ წავიდნენ ქალებს, თუმცა მაინც მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა უფრო მეტად არის მენტალური პრობლემა, რადგან საზოგადოება ხმა უნდა ამოიღოს, ესე რომ ვთქვა, და თვითონ სისხლის სამართლის კოდექსშიც არის ესეთი მოხლები, როგორიც არის უმწეო მდგომარეობაში მიტოვება და ასე შემდეგ, ანუ პირდაპირ კანონი გვავალდებულ ლებს, რომ ჩვენ გვაქვს მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა, რათა ხმა ამოვიღოთ ასეთი დანაშაულის დროს. თუმცა მაინც მენტალურად ჩვენ გვეშინია და ვფიქრობთ, რომ ეს არის სხვისი ოჯახის საქმე და აქედან გამომდინარე ეს არის მახინჯი მოსაზრება, რადგან სხვისი ოჯახის საქმე, თუ ჩვენ ვართ საზოგადოება და ჩვენ ვართ მოქალაქეები, აუცილებლად უნდა ვეცადოთ ერთმანეთის მიმართ ქონდეს ემპათიის უნარი და ერთმანეთი შეძლების დონეზე მაინც დავიცვათ და პოლიციას მაინც შევატყობინოთ არსებული დანაშაულის შემთხვევებზე.